Quan Iraklი მაკალათია ვარ. დღეს ვისაუბრებთ სახელმწიფო ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლების კლებაზე და მის ეკონომიკურ ეფექტზე. ჩვენი სტუმარი იქნება გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, სალამი. ბატონო გიორგი, მოკლედ აი თემაზე გადავიდეთ და მოკლედ მიმოვიხილავ და მოკლედ დავაანონსებ, რომ რაც პირველი კვარტლის ბიუჯეტის შესრულების მაჩვენებლები ჰქონდა, ოფიციალური მონაცემები რაც გამოქვეყნდა, სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლები საპროგნოზო მოცულობის 102.1% შეასრულა, ანუ 2.1%-ით მეტი ვიდრე ეს დაგეგმილი იყო, გადასახადებიდან მიღებული შემოსავლები ბიუჯეტში 2.3%-ით მეტი იყო ვიდრე ეს დაგეგმილი იყო და რაც შეეხება სხვა გადასახადებს, ეს იქნება აქციზის სახით მიღებული შემოსავლები, იმპორტის გადასახადი, მოგების, დამატებული ღირებულების გადასახადები, აქ ყველგან გვაქვს კლება, განსხვავებული პროცენტული მაჩვენებლები და ამას ეტაპობრივად მივყვებით და ჩავშლით ამ საკითხებს. ერთადერთი რაც იყო ეს არის, რომ საშემოსავლო გადასახადში გვაქვს მეტობა 1.3%-ით და ეს კლებები, რამაც დააბალანსა და ზრდადობა მოგვცა საბიუჯეტო შემოსავლებში, იყო სხვა გადასახადები, საიდანაც 130 მილიონი ლარი შემოვიდა და ეს იყო საპროგნოზო მოცულობის 261.2%, ანუ 161.2%-ით მეტი შემოვიდა, ვიდრე ეს იყო დაგეგმილი. მოკლედ, მიმოვიხილოთ თქვენ სოციალურ ქსელში მათ შორის ამაზე ასე ვთქვათ, კარგ ანალიზს და ხშირად აკეთებთ ამ ანალიზს ბიუჯეტის შემოსავლების და პირველ რიგში რომ გაგვარკვიოთ, გითხრათ, მოკლედ რა მაჩვენებლებზე აქვს საუბარი, კლება რატომ არის დაფიქსირებული და მე უკვე ეტაპობრივად მივყვეთ თითოეული მაჩვენებლის ასე ვთქვათ ეკონომიკურ შინაარსს. კი ბატონო. მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. თავარი რამოდენიმე პუნქტი უნდა გამოვყოთ, შეიძლება მსმენელისთვის უფრო გასაგები რო იყოს. პირველი რომ აქ ორი მაჩვენებელია მნიშვნელოვანი, ხო ერთი ეს იყო რაცა გეგმა, რომელიც მოამზადა ფინანსთა სამინისტრომ, თუ როგორ მოახერხებდა ის წლის განმავლობაში გადასახადების აკრეფას. ეს იყო ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი და მეორე ზოგადად ასე ვთქვათ შედარება წინა წელს აკრეფილ გადასახადებთან მიმართებაში, რაც გვაჩვენებდა რამდენად ასე ვთქვათ მდგრადი არის ის ასე ვთქვათ ტემპი, რა ტემპითაც იზრდებოდა წინა წლებში საგადასახადო შემოსავლები. დავიწყოთ გეგმის ნაწილით, აქ საინტერესო არის რომ ესე ვთქვათ გეგმა შესრულდა, ოღონდ შეცვლილია ცოტა უცნაური ფორმით. ფაქტიურად ყველა გადასახადი როგორც ახსენეთ, გარდა საშემოსავლოსი არის ნაკლებობით, ასე ვთქვათ, აკრეფილი, პირობითად DGG აქციზი, მაგრამ ასე ვთქვათ, გეგმის შესრულება უზრუნველყო იმან, რომ ეს ეგრეთ წოდებული სხვა გადასახადებში გვაქვს, ესე ვთქვათ, გეგმის 260%-იანი შესრულება და ამის საშუალებით მოხდა ბიუჯეტში, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტში, ასევე ნაერთ ბიუჯეტში ამ სამი თვის გეგმის შესრულება. რა დასკვნების გაკეთება შეგვიძლია? პირველი ის არის, რომ ცოტა გაუგებარია ამ სხვა გადასახადებში რა იგულისხმება. როგორც წესი აქ იგულისხმება ხშირად წინსწრებით გადახდილი გადასახადები, რომელიც გადაიხადეს როგორც წესი იურიდიულმა პირებმა და ეს წინსწრებით ზოგადად გადასახადების გადასახადებთან მიმართებაში ბევრი კითხვებია და ასე ვთქვათ რატო ხდება ეს, რამდენად ეს ნებაყოფლობით ხდება, მაგრამ ამას მე არ მინდა სპეკულირება მოვახდინო, უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ არა ეს სხვა გადასახადები, რომელიც აკრიფა ამ სამ თვეში სახელმწიფოს ბიუჯეტმა, ვერ მოხდებოდა ამ სამი თვის გეგმის შესრულება. რაზე მეტყველებს ეს, ხო, როგორც წესი რა ხდება, ხო, როგორც წესი აკრეფილი გადასახადები არის რაღაცნაირად გამოძახილი ქვეყანაში ეკონომიკური აქტივობის, ხო? მაგალითად DGG არის გამოძახილი თუ რამდენად აკრეფილი DGG, ხო, არის გამოძახილი რამდენად აქტიურია ბიზნესი და ინდივიდუალური მომხმარებლები და ამის საფუძველზე იზრდება ან ცირდება აკრეფილი DGG. საშემოსავლო დასაქმების ბაზარზე გვეუბნება ბევრ ამას.
ის ფაქტი, რომ უჭირს, მოდი ესე ვიტყოდით, უჭირს წელს ფინანსთა სამინისტროს თავისი გეგმის შესრულება და მხოლოდ ამ სხვა გადასახადების ხარჯზე ახერხებს ის წლის პირველ კვარტალში გეგმის შესრულებას, მეტყველებს იმას, რომ როგორც ჩანს, ეს გეგმა იყო უფრო ოპტიმისტური. აქ ერთსაც ვიტყვი, მაგალითად, ნაერთ ბიუჯეტში შემიძლია ვთქვა, რომ 8.5%-იანი ზრდა არის დაგეგმილი წინა წელთან შედარებით საგადასახადო შემოსასვლელებში, ხო? ანუ როგორც ჩანს, ის პროგნოზი, რა პროგნოზიც ჰქონდა ფინანსთა სამინისტროს, თუ როგორ გაიზრდებოდა ეკონომიკა და როგორ აისახებოდა ეს საგადასახადო შემოსავლებზე, ბოლომდე არ მართლდება. და ნუ აქ ერთი ესე თქო პატარა კითხვის ნიშანს დავსვამ, რაც ცოტა დამაბნეველია, რადგანაც იმ ორი თვის ეკონომიკური ზრდის შედეგები რაც გვაქვს, პირიქით არის გადაჭარბებით, ვიდრე ის გეგმა რაც ჰქონდა საქართველოს მთავრობას, ეს 6%-იანი დაახლოებით თუ სწორად მახსოვს ზრდა და აი აქ უკვე ჩდება პირველი კითხვის ნიშანი, როგორ შეიძლება ერთი მხრივ ეკონომიკური ზრდა იყოს უფრო მაღალი, თუნდაც ორი თვის მონაცემების საფუძველზე, ვიდრე ეს დაგეგმა ფინანსთა სამინისტრომ, მაგრამ ამავდროულად უჭირდეს საკუთარი საგადასახადო შემოსავლების გეგმის შესრულება და მხოლოდ ამ სხვა გადასახადების ხარჯზე ახერხებდეს ამას. არ გავჩერდები ხო, აი ამ ნაწილში ეკონომიკურ ზრდაზე, ამაზეც ვისაუბროთ და ერთიათ რომ რაც მთლიანი შიდა პროდუქტი, ასე ვთქვათ, ითვლება დამატებული ღირებულებებიდან, ასე ვთქვათ, გამოთვლილი, როცა დამატებული ღირებულებები იზრდება, დამატებული ღირებულების გადასახადის გადამხდელების, ასე ვთქვათ, ბრუნვა იზრდება, შესაბამისად ეს ეკონომიკურ ზრდაზე ახდენს პოზიტიურ გავლენას და პირიქით, როცა როგორც თქვენ ახსენეთ, როცა დამატებული ღირებულების გადასახადში თუნდაც ის აპროგნოზო მოცულობასთან შედარებით ნაკლები მიიღეს, ან 0.6%-ით ნაკლები და თითქმის არ შეცვლა და პირიქით კლებისკენ წავიდა, ხო, აქ ნამდვილად ჩდება კითხვები, რომ აი თუნდაც იგივე იანვარში 11.1% ქონდა ზრდა ეკონომიკური და თებერვალში 7.7%. ამ გადმოსახედიდან როგორ შეიძლება თქვათ მომდევნო პერიოდებში ეგ მერე აისახოს უკვე ეკონომიკურ ზრდაზე. ეგ უკვე ასე ვთქვათ ცალკე განხილვის საკითხია, თუმცა ჩვენ მცირე სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ. რეკლამის შემდეგ, მცირე სარეკლამო ჭრის შემდეგ კვლავ დაბრუნდებით და ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, დაგველოდეთ. პროფესიონალები კომერსანტის ეთერში. რეკლამა რადიო კომერსანტზე. Silk-Post, სახმელეთო ამანათების საქართველოში. გამოიწერეთ ამანათები ჩვენთან და ისარგებლეთ სწრაფი სერვისითა და ბიუჯეტური ფასებით. დარეგისტრირდით. ჩვენი ვებგვერდის მისამართია: www.silkpost.g. თუ საცობში გაიჭედე, შეისვენე და გადმოწერე სოკარის ახალი აპლიკაცია. მიიღე მეტი ფასდაკლება, უამრავი საჩუქარი და ქულები, რომლებსაც სოკარის სადგურებსა და მარკეტების ქსელ ვეიმარტში გადაცვლით. სპეციალური შეთავაზება Toyota ცენტრი თბილისისგან. შეცვალეთ ძრავის ორიგინალი ზეთი და ფილტრი სპეციალურ ფასად. Toyota Corolla, Toyota Camry და Toyota RAV4 150 ლარი. მომსახურებაზე წინასწარ ჩასაწერად დაგვიკავშირდით ნომერზე 032-2511 Toyota ცენტრი თბილისი. დავით აღმაშენებლის ხეივანი 116. მოამზადი ავტომობილის სეზონური ცვლილებებისთვის. ეწვია თეგეტა მოტორსის ფილიალებს 30 აპრილის ჩათვლით და 125-ის ნაცვლად 75 ლარად. შეამოწმე სავალი ნაწილი და სამუხრუჭე სისტემა, საბურავის პროტექტორი და წნევა, აკუმულატორის რესურსი, ზეთი და ფილტრები, ფრეონის დონე. სერვისების ჩატარების შემთხვევაში არ გამოტოვო 20%-იანი кэшბექი პროდუქტებზე. თეგეტა მოტორსი, ავტომობილის მოვლის ხელოვნება 032 2 26 44 44. კომპანია Sun Motors-ი გთავაზობთ იდეალურ არჩევანს თქვენი ავტომობილებისთვის. უმაღლესი ხარისხის ევროპულ აკუმულატორებს და საავტომობილო ზეთებს, საცალო და საბითუმო ფასებში. შეიძინეთ თქვენთვის კარგად ნაცნობი ყინვაგამძლე ზუბრი და პოლონური ბრენდი Zappi. სასიამოვნო სიახლე Sun Motors-ში. შეუკვეთეთ სახლიდან გაუსვლელად თქვენთვის სასურველი პროდუქცია და ისარგებლეთ ადგილზე მიტანის სერვისით. მისამართები: წერეთლის 73A.
ისნის მეტროს მიმდებარე ტერიტორია. შეშელიძის 30 გლდანში და აღმაშენებლის ხეივანი ნომერი 46. ტელეფონი 0322 43 25 25. კომპანია Sun Motors. ხარისხის 26 წელი. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ენერგოეფექტურობა მომავლის არჩევანი დღეს. გაიგე როგორ შეიძლება მცირე ცვლილებებმა დიდი გავლენა მოახდინოს გარემოსა და შენს ხარჯებზე. ყოველ ორშაბათს 9 საათსა და 45 წუთზე რადიო კომერსანტის ეთერში. რუბრიკა ხორციელდება ევროკავშირისა და KfW-ს ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს ენერგეტიკული სექტორის რეფორმის პროგრამის ფარგლებში. პროფესიონალები რადიო კომერსანტის ეთერში. ჩვენ გვდაუბრუნდით სტუდიაში, ჩვენი სტუმარი გახლავთ გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი, საუბრობთ სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების კლებასა და მის ეკონომიკურ ეფექტზე. პუნქტობრივად რომ გავყვეთ ბატონო გიორგი, ნაწილს რომ აი პირველი რაც განვიხილოთ, ყველაზე დიდი კლება რაც დაფიქსირდა, ეს არის აქციზიდან მიღებული შემოსავლები. აქ გვაქვს საპროგნოზო მოცულობასთან შედარებით 12.4%-ით ნაკლები, ასე ვთქვათ, შემოსავლები მიიღო ბიუჯეტმა. ეს რაზე მეტყველებს და რა არის ამის ასე ვთქვათ თავარი გამომწვევი მიზეზი, რატომაც გვაქვს აქციზის მიმართულებით შემოსავლებში კლება? აქ ჩემი აზრით ირაკლი ყველაზე მეტად გასაგებია, მე მგონი ეს კლება, როდესაც ხაზინა დებს დეტალურ ჩაშლას ამ ინფორმაციის, იქ შეგვიძლია ვნახოთ, რომ დიდწილად ეს კლება მოდის ასე ვთქვათ იმპორტირებულ თამბაქოზე და აქ ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა რეგულატორული ცვლილებები არის უკვე ვთქვათ ადგილზე, მაგალითად შეფუთვასთან დაკავშირებით თვითონ ამ თამბაქოსი და შესაბამისად მაღალი ალბათობით წინსწრებით მოახდინეს იმპორტი 24 წლის ბოლოს ასე ვთქვათ იმპორტიორებმა სიგარეტის და შესაბამისად მე ვფიქრობ ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზი ამის შესაძლოა ეს იყოს, ხო? ანუ წინსწრებით მოხდა შესაბამისად გადასახადების გადახდა 24 წლის ბოლოს და აქედან გამომდინარე განსაკუთრებით თუ დეტალებში ჩავალთ იანვარში იყო კლება მაღალი, შემდეგ რაღაცნაირად ისევ დაუბრუნდა ტრენდს მაჩვენებლები, ამიტომ მე ვიტყოდი, რომ აქ ძირითადად საუბარი არის იმაზე, რომ იმპორტიორებმა ცოტათი შეცვალეს მათი, ესე ვთქვათ, იმპორტის თანმიმდევრობა სტრუქტურა და დიდწილად ამან გამოიწვია აქციზის ნაწილში კლება გადასახადების. მე ცალკე მაინტერესებდა თვითონ აი მაგალითად საწვავზე თუ იყო ასევე კლება, რაც საინტერესო ინდიკატორი იქნებოდა ზოგადად ეკონომიკური აქტივობის და მაგალითად საწვავზე მატება არის წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, იქ სადაც ეს ინფორმაცია გვაქვს სამი თვის მონაცემები ამ ეტაპზე და აქედან გამომდინარე ვიტყოდი, რომ აქ აი ამ სიგარეტის იმპორტის, ასე ვთქვათ, წინსწრებით იმპორტის შედეგია აქციზის ნაწილში კლება. კეთილი და აი მეორე პუნქტი რაც უნდა დამესვე შეკითხვა, გაიცით კიდევაც პასუხი, ანუ შეგვიძლია უკვე იმაზეც ვისაუბროთ, რომ იმპორტის გადასახადის ასე ვთქვათ კლება, რომელიც უკვე მეორე ადგილზე დგას, ასე ვთქვათ, კლების მაჩვენებლით 10.4%-იანი კლება დაფიქსირდა. შეგვიძლია ნუ ესეც ამ პუნქტში გავატაროთ, რომ რაც თქვენ ახსენეთ, ზუსტად იმიზეზით არის განპირობებული, რომ იმპორტის გადასახადი გვაქვს შემცირებული. რა არის იცით ამ იმპორტზე ზოგადად ამ იმპორტის გადასახადს შედარებით დაბალი წილი აქვს ზოგად შემოსავლებში. აქ ვერ ახსნიდი ამას ამ სიგარეტის წინსწრებით იმპორტით, არამედ უბრალოდ სავარაუდოდ ის პროდუქცია, რაც ექვემდებარება ამ ტიპის გადასახადს, მისი ნაკლებად იმპორტი განხორციელდა, მაგრამ ამ გადასახადს თლიან გადასახადებში საკმაოდ დაბალი წილი აქვს
გამომდინარე დიდი გავლენა მე მგონი არ უნდა კონდეს დიცურს. კეთილი და ერთსაც დავამატებ, რაც დაანონსდა და შესრულდა შემდეგ უკვე გადასახადების ზრდა, ანუ აქციზის იყო ეს სამშენებლო სექტორში ზრდა, ეს რამდენად ასე ვთქვათ კორელაციაში მოდის და რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე გადასახადების ზრდა თუ დაანონსებული ზრდა უკუ ეფექტს გამოიღებს ბიუჯეტის შემოსავლების კლებაზე. და არის თუ არა ეს ასე ვთქვათ აქციზე გადასახადის ეტაპობრივი ზრდა, ანუ უკეთ ესტონური მოდელი რაც დაენერგა, მას შემდეგ ეტაპობრივად იზრდება და იზრდება იმპორტის გადასახადი და რამდენად ეს ასე ვთქვათ გაუმწვევი შეიძლება გახდეს ჩრდილოვანი ეკონომიკის, რომ ასე ვთქვათ ფარულ ეკონომიკაში გადაინაცვლოს ამ სექტორმა ნაწილობრივ მაინც. კი, რა თქმა უნდა, ირაკლი ძალიან რელევანტური კითხვა არის, რაც უფრო გაძვირდება სიგარეტი, მაგალითად სიგარეტის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, მით უფრო იზრდება სწორედ კონტრაბანდის რისკებით, ან მით უმეტეს ჩვენ ბოლომდე გვიჭირს ჩვენი ადმინისტრაციული საზღვრების და ზოგადად საზღვრების კონტროლი და აქედან გამომდინარე ვიტყოდი რომ კი ნამდვილად აქ ცოტა ფრთხილ, ანუ იმის გათვალისწინებით თუ ახლა ცოტა პროგნოზებსაც გავაკეთებთ, იმის გათვალისწინებით რომ არსებობს რისკი რომ გეგმის შესრულება გაუჭირდეს წელს ფინანსთა სამინისტროს არ გამოურიცხავ გაჩნდეს აზრი რომ და ასე ვთქვათ დაკომპენსირდეს ამ ნაკლებად ამოღებული გადასახადები იმით რომ მოხდეს გადასახადების აკრეფა სხვა საშუალებებიდან მაგალითად და აქ ყოველთვის ასე ვთქვათ აქციზი არის ერთ-ერთი ესეთი ეჭვმიტანილი ყველაზე პირველი როცა ყველაზე შეიძლება მარტივი მოეჩვენოს ფინანსთა სამინისტროს ამ გადასახადის გაზრდა, მაგრამ რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი არის ის ფაქტორი, რომ რამდენადაც შეიძლება გაიზარდოს გადასახადი, ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ აიკრიფება მეტი, რადგანაც კონტრაბანდის რისკი მით უფრო იზრდება, როცა უკვე ჩვეულებრივი მოხმარება სიგარეტის ძალიან ძვირდება და აჩენს ინტერესებს, ბიზნეს ინტერესებს ინდივიდების თუ ორგანიზაციული ჯგუფების, რომ გაზარდონ კონტრაბანდის მასშტაბი. კეთილი, დიდი მადლობა. აი მოგების გადასახადის ნაწილსაც რომ შევეხოთ, რადიკალური შეიძლება კლება არ არის 3.4%-ით ნაკლებია, ვიდრე ეს საპროგნოზო მაჩვენებელში გქონდა. თუმცა კლება მაინც დაფიქსირებულია მოგების გადასახადში. ეს რამდენად მიუთითებს იმაზე, რომ თქვა ეკონომიკური მდგომარეობა, ეკონომიკური აქტივობა იკლებს ან მოლოდინის რეჟიმში არის გადასული, შექმნილი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გარემოებიდან გამომდინარე, გასაგებია. რამდენად არის ამის საფუძველი, იგივე აი საპროგნოზო მოცულობასთან შედარებით მოგების გადასახადის შემცირება. ის არის, რა ქვია, ირაკლი, არ ვიცი მე ზუსტი რიცხვები თუ შეგიძლია რომ მითხრა მე რაც მახსოვს, მე რაც ვნახე, გაზრდილი იყო მაჩვენებლები თუ გეგმას გულისხმობს. გეგმასთან, დიახ, გეგმასაც დაგეგმილი იყო მასთან შედარებით. კი, თორე წინა წელთან შედარებით, წინა წლის პირველ კვარტალს თუ აღიღებს, მნიშვნელოვნად გაზრდილი არის. აქ საინტერესო არის შემდეგი პუნქტი. ირაკლი არ მინდა რომ მსმენელებს ძალიან დეტალებში შევიდეთ, რადგანაც სახელმწიფო ბიუჯეტი საკმაოდ ესეთი კომპლექსური და რთული თემა არის, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი, შენ ახსენე უკვე ესტონური მოდელი გადასახადების, მოგების გადასახადია, ეს ყველაზე ცნობილი რეფორმა იყო ბოლო პერიოდში და აქ არის ერთი ნიუანსი, ხო? მოგების გადასახადის ამ ახალი მოდელის მიხედვით თუ კომპანიები რეინვესტირებას ახორციელებენ საკუთარი მოგების, ისინი არ იხდიან მოგების გადასახადს და აქ გვაქვს ცოტათ ესეთი დილემურია ანალიზისთვის თული სურათი, რადგანაც რაღაც მხრივ გაზრდილი აკრეფილი მოგების გადასახადი, ანუ მეტი გადასახადი მოგების შეიძლება ამავდროულად ნიშნავდეს იმას, რომ რაღაცნაირად ნდობა ეკონომიკის დაკარგულია. ხო, ანუ კომპანიებმა გადაწყვიტონ, ვინც არიან მომგებიანი კომპანიები, გადაწყვიტონ, რომ ურჩევნიათ გასცენ დივიდენდები, გამოიტანონ, ასე ვთქვათ, კომპანიიდან კაპიტალი და შესაბამისად აქვთ მზაობა გადაიხადონ გადასახადი ამ დროს მოგების. ხო, ამიტომაც აი ძალიან მიჭირს შევაფასო ესეთი დიდი სურათი რა, იმიტომ რომ მაგალითისთვის რო ავიღოთ უბრალოდ ინფორმაციისთვის, ხო? წინა წლის
პირველ 3 თვესთან შედარებით, თუ ავიღებთ მაგალითად 24 წელს პირველ კვარტალს და შევადარებთ 25 წლის პირველ კვარტალს, 30%-ით არის გაზრდილი გადახდილი მოგების გადასახადი. შეიძლება გეგმაზე ნაკლებია, მაგრამ წინა წელთან შედარებით ზრდა გვაქვს დაახლოებით 200 მილიონი ლარი. ეხლა ეს ნიშნავს იმას, რომ კომპანიებმა მეტი მოგება ნახეს და მეტი გასცეს. ზოგი იტყვის, რომ ასეა, ხო? მეორე მხრივ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კომპანიებმა, რომლებმაც ნახეს მოგება, გადაწყვიტეს, რომ ესე ვთქვათ, ეს მოგება გამოეტანათ ბიზნესიდან და ამას უკვე მოკლევადიანად შეიძლება სახელმწიფო ბიუჯეტისთვის კარგი შედეგი კონდეს, ხო? ანუ მეტი სახელმწიფო მეტი თანხა აიკრიფოს გადასახადების სახით, მაგრამ მეორე მხრივ ეს ნიშნავს იმას, რომ გაუარესებული ბიზნეს კლიმატიდან გამომდინარე, მათ შორის შეიძლება მესაკუთრეები აღარ ფიქრობენ რეინვესტირებას ბიზნესებში, ხო? ამიტომაც აი ყველაზე საჩოთი რომ მოდი ესე ვიტყოდი თემა მოგების გადასახადის კლება თუ ზრდა არის, ხო? იმიტომ რომ ძნელია გარკვევა რითია ეს ნაკარნახები, იმით რომ მეტი მოგება ნახეს და ამიტომ იხდიან მეტმოგების გადასახადს, თუ იმიტომ რომ აღარ ენდობიან საქართველოს ეკონომიკას, მის პერსპექტივაში მაღალ ეკონომიკურ ზრდას არ ელოდებიან და შესაბამისად გამოაქვთ კაპიტალი. განსაკუთრებით აქ უცხოურ კაპიტალზე შეიძლება ვისაუბროთ. ამიტომ აი ძნელია მოკლედ რო ვთქვა დასკვნების გაკეთება ამ ჭრილში. დიდი მადლობა და აი დამატებულ ღირებულებების გადასახადზეც ვისაუბრეთ, მაგრამ აქაც კიდე რომ დავამატოთ, ნუ ყველაზე ნაკლები კლება საპროგნოზო მოცულობასთან მიმართებაში დამატებულ ღირებულებების გადასახადში ქონა 0.6%-ით არის შემცირებული. საპროგნოზო მოცულობასთან შედარებით ფაქტობრივად მიღებული შემოსავლები. აი ეს დამატებული ღირებულება, ნუ გასაგებია რომ ყველა ვიხდით ამას, ირიბად და ირიბი გადასახადი მაგიტომაც ქვია, პირდაპირ თუ ირიბად და ეს რამდენად არის თქვათ ეკონომიკის პულსი დამატებული ღირებულების გადასახადის ცვლილება, შემცირება იქნება ეს თუ ზრდა. რამდენად შეგვიძლია ამით თქვათ პროგნოზი გავაკეთოთ ან შევაფასოთ რა მდგომარეობაშია და რა ფაზაში გადადის თქვათ ეკონომიკური მდგომარეობა ქვეყანაში. ირაკლი აბსოლუტურად გეთანხმებით რა, რომ აი DGG არის ყველაზე საინტერესო, მე მგონი DGG და საშემოსავლო, რომ საშემოსავლო ძალიან ბევრს გვეუბნება დასაქმებაზე, იმიტომ რომ უდიდესი ნაწილი საშემოსავლოდან არის დამსაქმებლის მიერ დაკავებული საშემოსავლო გადასახადი და ეს გვეუბნება პირდაპირ რა ხდება შრომის ბაზარზე, რამდენად მეც ან ნაკლებ გადასახადს იხდიან დასაქმებულები, ანუ რამდენად მეტად და ნაკლებად არიან დასაქმებულები და მეორე ეს არის DGG. ხო, DGG შემთხვევაში ესეთი სურათი გვაქვს, ხო? ანუ პირველი რაც უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ გეგმასთან შედარებით კლება არის, ჩვენ 3 თვის ჭრილში გვაქვს დაახლოებით 9%-იანი ზრდა ნომინალში აკრეფილი DGG-ში, ანუ მიუხედავად იმისა, რომ გეგმა ვერ შესრულდა, ზრდა მაინც არის, რა თქმა უნდა, აქ ინფლაციას გასათვალისწინებელი ფაქტორია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მნიშვნელოვანი ზრდა არის და ასევე აღსანიშნავი არის უბრალოდ ამ ჭრილში, რომ განსაკუთრებით მაღალი ზრდა იყო მარტის თვეში, დაახლოებით 17%-იანი ზრდა იყო. მარტის თვის შემთხვევაში დიდი ნაწილი მაინც თებერვლის აქტივობაზე მოდის, მაგრამ ესეც აღსანიშნავია. ანუ შეიძლება რომ შევაჯამოთ აი DGG-ს ნაწილში, ასეთ რამეს ვიტყოდი, განსაკუთრებით ესე ვთქვათ, დამაფიქრებელი პერიოდი იყო იანვარის თვე, შედეგების მხრივაც და თებერვალი მარტი უკეთესი იყო, რაც შეეხება DGG-ს აკრეფას. ზრდა იყო წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვანი, ნუ ჩემი აზრით საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი არის 17%-იანი ზრდა, რომელიც დაფიქსირდა მარტში, მაგრამ როგორც ჩანს, ნუ გეგმა ამ ეტაპზე არ სრულდება და აქ როგორც აი ყველანი ხვდებით მგონი და იმედი მაქვს ამისთვისაც რამოდენიმე წუთი გვექნება, რომ ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული იქნება ეხლა ამ გაზაფხულის გარემოზე, ბიზნეს კლიმატზე და როგორი ასე ვთქვათ ეკონომიკური მდგომარეობა იქნება
გაზაფხულ-ზაფხულში, ესე ვიტყოდი, ხო? რადგანაც ესე ვთქვათ, турბულენციაში არის საქართველოს ეკონომიკა, პოლიტიკური კრიზისი უწყობს ამ турბულენციას ხელს, თუ აძლიერებს მას ბევრად და შესაბამისად აი ამ ზუსტად სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობები თუ შემოსავლები ზეც კი აისახება ეს, ვხედავთ ამას და ერთიც უნდა აღვნიშნო ირაკლი აუცილებლად, ხო? ჩვენ ახლა დეტალურად არ მინდა რომ კიდე დამატებით რიცხვები მოვიყვანო, მაგრამ ბოლო 2 წელია, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ გეგმასთან მიმართებაში, არამედ წინა წელთან შედარებით, ხო? ძალიან მაღალი ზრდა იყო საგადასახადო შემოსავლების და ის ფაქტი, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ფაქტიურად ნომინალში მინიმალური ზრდა გვაქვს საგადასახადო შემოსავლების და გეგმის შესრულებაც ხერხდება რაღაცა უცნაური ხერხებით, ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ეკონომიკა ისე ვერ იზრდება, ისე ვერ ვითარდება, როგორც ხდებოდა ეს 23 წელს და 24 წელს, როგორც მინიმუმ და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ირიბად ეს პოლიტიკური გაურკვევლობა, გაუგებრობა, კრიზისი და ის ფაქტი, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის დიდი ნაწილი და ცივილიზებული ნაწილი არ აღიარებს საქართველოს მთავრობას, ეს ყველაფერი უკვე აისახება ეკონომიკურ შედეგებზეც და დიდწილად აი სახელმწიფო ბიუჯეტამდეც და მის საგადასახადო შემოსავლებამდეც მოვიდა ეს, ამიტომაც აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს ამ турბულენტურ სამყაროში აი ეს პროცესები რაღაცნაირად რომელიც მოქმედებს გარე და შიდა პროცესებში ქვეყნის ეკონომიკაზე, მალე მოგვარდეს, მე მგონია აქ რაღაცა დიდი გადატვირთვაა საჭირო პოლიტიკური, რომ ეს პროცესი ისევ აი რაღაცა თავის სწორ რელსებზე დადგეს. კეთილი. ბატონო გიორგი, თქვენ ახსენეთ მოლოდინებზე და აქ ახსენეთ გაანალიზეთ და აქ საინტერესო კიდევ ის რომ პროგნოზი რა შეიძლება იყოს, გასაგებია პოლიტიკური გარემოება განსაზღვროს კიდევაც ეკონომიკურ სიტუაციას ქვეყანაში, თუმცა აი ბიუჯეტის ნაწილში რა მოლოდინები შეიძლება იყოს ქვეყანაში და ის რომ აქ შეიძლება ერთჯერადად კი ბატონო მოხდა ის სხვა გადასახადებით 130 მილიონის მობილიზება და შემოსვლა, მაგრამ ეს რამდენად შეიძლება გაგრძელდეს და ეს ხო კიდევ უფრო მეტად ასე ვთქვათ ეკონომიკურ მდგომარეობას დადებითად ასე ვთქვათ ვერ დაახასიათებს და აი ამ ნაწილში რამდენად შესაძლებელია ბიუჯეტის შესრულების ნაწილში კონდეს ყოველთვის მთავრობას აი სხვა გადასახადებიდან ზრდის პერსპექტივა და მოლოდინები და ზოგადად აი გადასახადების ნაწილში რას უნდა ველოდოთ მთავარი გამოწვევები რა შეიძლება იყოს მიმდინარე წელს. ირაკლი, გეთანხმები ხო? ანუ აქ ჩვენ არ შევეხეთ იმას, რომ თუ ამ გეგმის შესრულების პრობლემა გაგრძელდა სახელმწიფო ბიუჯეტის ენაზე რო ვილაპარაკოთ, სხვა შემოსულობებით, ეგრეთ წოდებული, უნდა ეს დაკომპენსირდეს. როგორც წესი, ორი ძირითადი ფორმა არსებობს ამის, ეს არის ახალი ვალდებულებების აღება, ეს არის ახალი სესხის აღება სახელმწიფოს მხრიდან და ეს არის მისი აქტივების გასხვისება, რასაც ჩვენ პრივატიზაციას ვეძახით, ხო? აქ ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო? პირველი, რომ საერთაშორისო ფაქტიურად საერთაშორისო დასავლური იზოლაციის პირობებში მინიმუმ შეგვიძლია უკვე ასე ვთქვათ გარედან ახალი ვალდებულების აღება გართულდება და გაძვირდება მინიმუმ და რაც ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა შიდა წყაროებით გადაწყვიტოს ამ შემთხვევაში მთავრობამ ამ დანაკლისის ანაზღაურება, რაც ნიშნავს იმას, რომ ფასიანი ქაღალდები გამოუშვას და შემდეგ ან კომერციულმა ბანკებმა ან საპენსიო ფონდმა მოახდინოს ამ ფასიანი ქაღალდების შეძენა, რაც ავისთავად ნიშნავს, რომ ეკონომიკიდან ამოიღოს მთავრობამ ფული იმისთვის, რომ თავისი დანაკლისი დააფინანსოს. ეს ერთი შესაძლებლობაა და არ არის კარგი სცენარი. და მეორე ეს არის აქტივების გასხვისება, პრივატიზაცია და აქაც ისევ იგივე სურათი გვაქვს, ხო? მე ძალიან გამიჭირდება ვიჩავთვალო, რომ რაღაცა დასავლური და სუფთა კაპიტალი დაინტერესდეს დღეს საქართველოში, საქართველოს მთავრობის მიერ გაყიდული ქონების შეძენით, აქაც ისევ შეიძლება ველოდოთ ამ სპეკულაციურ კაპიტალს და აქედან გამომდინარე, აქაც ვერ ვხედავ დიდ რესურსს თუ საუბარი რაღაცა ტიპის სტრატეგიული აქტივების გასხვისებაზე იქნება, ამიტომაც
კი ჩვენ თუ გაგვიგრძელდა ეს პოლიტიკური კრიზისი, შეიძლება დავდგეთ ფაქტის წინაშე, რომ რაღაცა ახალი რესურსები დაჭირდეს მთავრობას ამ დანაკლისის ასანაზღაურებლად, ყველაფერი დამოკიდებული იქნება ორ საკითხზე. ირაკლი, მათ შორის გადასახადების აკრეფაც, ხო? საბოლოოდ ეს არის მომხმარებლების, ესე ვთქვათ, ოპტიმიზმი და ბიზნესის ოპტიმიზმი, ხო? ბიზნეს კლიმატი რამდენად იქნება დადებითი, ჩვენ ბოლო გამოკითხვით რაც ჩაატარა ბიზნეს ასოციაციამ საქართველოსი, მნიშვნელოვნად იყო პირველ კვარტალში გაუარესებული ბიზნეს კლიმატი, უნდა ვნახოთ ეხლა როგორ შეიცვლება ეს სურათი მეორე კვარტალში. რაც შეეხება მომხმარებლებს, ხო, აქაც რაღაც სიგნალები გვაქვს, ხო, ესე ვთქვათ, ერთი მხრივ ასე ვთქვათ, საცალო ვაჭრობის ნაწილში ზრდა ისევ არის, კოლეგები BBC კაპიტალიდან მათ აკეთებენ ამის ანალიზს და მზდა არის მნიშვნელოვანი, სადაც 15-20%-მდე, მაგრამ მეორე მხრივ ფაქტურად სტაგნაცია გვაქვს, რაც შეეხება კაპიტალურ ინვესტიციებს, სადაც მაგალითად უძრავი ქონების ბაზარზე აქტივობა არის იმ დონეზე, რა დონეზეც იყო წინა წელს, ხო? ანუ მშენელებულია ზრდის ტემპი მნიშვნელოვნად, ხო? და აქედან გამომდინარე, აი ამ ორ ფაქტორზე იქნება დამოკიდებული საბოლოო ჯამში, მათ შორის ის გადასახადები, რასაც კრებს მთავრობა, ამ გადასახადებს მთავრობა არ კრებს იმიტომ რომ მას ეს ასე უნდა, არამედ იმიტომ კრებს მეც, რომ ეკონომიკა ვითარდება და თუ ეკონომიკა ვერ განვითარდა, ის აპრიორი ვერ მოახერხებს იმ თავისი გეგმების შესრულებასაც. კეთილი. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ საინტერესო და აუმწურავი ანალიზისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ გვერდთვებოდით გადაცემაში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის თემა გახდათ სახელმწიფო ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლების კლება და მისი ეკონომიკური ეფექტი. მიმოიხილეთ ჩვენ სტუმართან ერთად. მე გახდით ამ გადაცემის წამყვანი ირაკლი მაკალათია. დღეს ამით გემშვიდობებით. შევხვდებით მომდევნო გადაცემაში ნახვამდის. პროფესიონალები რადიო კომერსანტის ეთერში. რეკლამა რადიო კომერსანტზე. გათბობა